გადავარჩინოთ მიხელ სააკაშვილის სიცოცხლე, შეწყდეს მისი პოლიტიკური დევნა და წამება. Ამ მოწოდებებით ნაციონალური მოძრაობის წევრებმა და მხარდამჭერებმა ავტომობილებით უკრაინის და საქართველოს დროშებით მსვლელობა მოაწყვეს რუსთავის ციხემდე. Პარტიაში ამბობენ, რომ ვითარება კრიტიკულია და დაუყოვნებლივი მოქმედებაა საჭირო. მესამე პრეზიდენტის მხარდამჭერები სააკაშვილის ჯანმრთელობის დაცვას და საზღვარგარეთ გადაყვანას ითხოვენ. ლევან ხაბეიშვილის თქმით, პოლონეთი არის მზად მიიღოს სააკაშვილი და გაუწიოს მას ის სამედიცინო დახმარება, რაც სჭირდება. Акციის მონაწილეები მალე ათონელის რეზიდენციისკენ გადაინაცვლებენ, იქ იმყოფება გვანცა გავაშელი და მოგვიყვება მეც, მათ შორის ბოლო ცნობების შესახებ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ გვანცა გისმენთ. Რუსთავში საპროტესტო აქცია უკვე დასრულებულია და ავტოკოლონა მოემართება დედაქალაქის მიმართულებით. ათონელის სასახლესთან შეიკრიბებიან მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერები და ნაციონალური მოძრაობის წევრები და ბუნებრივია მათი მოთხოვნები აქაც ანალოგიური იქნება, რომ ქვეყნის მესამე პრეზიდენტს მიეცეს შესაძლებლობა, რომ ჩაიტაროს მკურნალობა მრავალპროფილურ კლინიკაში ქვეყნის საზღვრებს გარეთ. აქციის მონაწილეებმა რუსთავის ციხესთან გაშალეს საქართველოსა და უკრაინის დროშები, ასევე ისმოდა პოლიტიკური განცხადებები ტრიბუნიდან. პარტიის ლიდერები ამბობენ, რომ მიხეილ სააკაშვილი არის ბიძინა ივანიშვილის პირადი პატიმარი და მის ინტერესშია სწორედ ის, რომ ქვეყნის მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესდეს. თუმცა როგორც ოპოზიციაში ამბობენ, ისინი არ მისცემენ ხელისუფლებას ამის საშუალებას და გაგრძელდება მუდმივად წნეხი ქართული ოცნების წევრებზე იქამდე, ვიდრე მართველი პარტია არ შეცვლის პოზიციას და არ მოხდება სააკაშვილის გადაყვანა საზღვარგარეთ. Მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ძალიან ძნელი და ყოველდღიურად უფრო და უფრო მძიმდება იმ არაადამიანური წამების და ღირსების შემაღლების მოპყრობის შედეგად, რაც ხდებოდა აი ქართული ან რუსული ოცნების მხრიდან. ამიტომ და მიუკერძოებენ ექიმები, ექსპერტები, მაღალი რეპუტაციის მქონე ექიმები ძახიან, რომ გადაყვანილ იქნას ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ამისთვის საჭიროა ის, რომ იყოს ქვეყნის შიგნიდან და ქვეყნის გარედან წნეხი. და აგეგმილი ყველობა არის მიხეილ სააკაშვილის მხოლოდ იმიტომ, რომ პუტინის უსეს ასიამოვნო. ამიტომ ჩვენი მთავარი მოთხოვნა ახლა დაუყოვნებლივ იქნას გადაყვანილი მიხეილ სააკაშვილის შესაბამის სამკურნალო დაწესებულებაში და აქტიურობა გაგრძელდება. ორი მიმართულებით, ერთი საერთაშორისო მიმართულებით და ყოველდღიურად ხედავთ, რომ წავდება განცხადებები როგორც ელჩების მხრიდან, ასევე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისგან და კიდევ უფრო მწვავე იქნება და მეორე საპროტესტო აქციები. არ შეიძლება ეს არ ესმოდეს მეხუთე პრეზიდენტს სალომე ზურაბიშვილს. და აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს იმედი, მაინც არ ვარგავთ იმედი კეთილპონიერების მის მხრიდან მანამდე თვითონ ქართულმა ოცნებამ ბიძინა ივანიშვილმა და აი ამ პოლიტიკურმა დაჯგუფებამ არ მიიღო გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ეს ჩვენ ხო გვესმის პოლიტიკური გადაწყვეტილება და არ ექონდებარება არანაირ მარცხაჭულება და არც პრეტენზიური სისტემის გადაწყვეტილება. მაქსიმალური აქტიურობა საჭირო იმისათვის, რომ არ დაუშვათ ქვეყნის მესამე პრეზიდენტის სიკვდილის ციხეში. მე ნამდვილად აღვიდა ცხოვრობის ეს ქვეყანაში, რომელიც პრეზიდენტების სასაკლაოდ იქცა, იმიტომ რომ პირველი პრეზიდენტი, მეორე პრეზიდენტის გახორციელებული არაერთი ტერაქტი. ეხლა ქვეყნის მესამე პრეზიდენტზე ხო ყველანი ვხედავთ, ხო, რამ მდგომარეობაში აქტებს ხელისუფლება. შესაბამისად, აქციების, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დახმარები, ჩვენ უნდა ვაიძულოთ ხელისუფლება, რომ გადადგას სწორი ნაბიჯი. რუსთავში პოლიტიკოსების გარდა ასევე იმყოფებოდნენ მოქალაქეები და სამოქალაქო აქტივისტები. ისინი ამბობენ, რომ დღეს არ აქვს პოლიტიკურ კუთვნილებას მნიშვნელობა და თითოეული მოქალაქისთვის უნდა იყოს პრინციპულად მნიშვნელოვანი ის, რომ საქართველოს ხელისუფლებამ არ დაუშვას ქვეყნის მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის კიდევ უფრო გაუარესება და ასევე მათი მხრიდან კეთდება მოწოდებები ქართული ოცნების მისამართით, რომ გაითვალისწინონ მედიკოსების რეკომენდაციები და მიხეილ სააკაშვილს მიეცეს შესაძლებლობა სათანადო მკურნალობის ჩატარებას. მთელი მსოფლიო დღეს ფაშიზმს ებრძვის და იმ ფაშიზმის სათავეში ვინც ადგას? პუტინი. აი იმ პუტინის მსხვერპლია დღეს მიხეილ სააკაშვილი. მისი დავალებით ზის ციხეში და უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში იმყოფება. აუცილებლად უნდა იქნეს გადაყვანილი საზღვარგარეთ სამკურნალოდ, ვინაიდან აქაურ მკურნალობას ის არ ექვემდებარება. მიხეილ სააკაშვილი დღეს უკიდურესად მძიმე მდგომარეობაშია და ჩვენ დიდი სურვილი გვაქვს ელჩის განცხადება გუშინ არ გაატარებენ სააკაშვილის მკურნალობის სახით, მაინც უზრუნველყოფის პირობები, რომ მკურნალონ გამოჯამრთელდეს ჩვენი ესეთი მუხტი აქციები და საერთაშორისო აზრობას, მათ არა ჰუმანურობა, ქვეყნების ჩართულობით
Mihail Saakashvili-tan uke 2 saatia shekhvedraze imqopeba Eka Kherkheulidze, mas shemdeg rats is datoveb sapatim dros gavigebt upro met Saakashvilis jamrtelobis mdgomareobis shesakheb Atonelis rezidentsiasdan gagrdzeldeba natsionaluri mozdraobis tsevrebisa da mati mkhardamjerebis aktsia, sadats bunebrivia Salome Zurabishvilis misamartit gaketteba ganzkhadebebi imisvis rom prezidenti dainteresdes Mihail Saakashvilis jamrtelobis mdgomareobis da man gazardos tsnekhi khelisuflebaze imisvis rom Saakashvilis kondes mravalprofilur klinikashi mkurnalobis sashualeba, rogorc vicit, aseve arsebobs sainitsiativo jgupi, sadats gaertianebulebi arian ekhimebi da aseve uplebadamtsvelebi, mat kondat shekhvedra prezidentis administratsiis khelmzvanelthan gushin da rogorc shekhvedris dasrulebis shemdeg mat ganatsxades gachnda molodini imisa rom shesazlo Zurabishvilma ushualod ekhimebisgan moisminos detalurat Mihail Saakashvilis jamrtelobis mdgomareobis shesakheb detaluri informatsia. Să protestu acțiile susținute de Bian Batum și Naționalul Mozdrobis regiunului Zarmobat Geloba acția Sahamțepo Universitet Tangegmaus. Simboluri atari, ritrametit listin, soledecus mai sucaușir de baiacaris revoluția radrosa Saakashvili Batum și Ceavida, ta asta n-a bașit zis că acțiile și Saheb Ganețhada. Ta uitat mișat sițot schle, da guide kit gurdit, partii să vrebim o calacheps acția zemisului scenmaut odeben. Tamar Tedie și Sustau Tahlapir, da prieten și Batumi, da nismu grupul bat revandeli acție și Saheb. De acțiunea ucraineană cum zădeba Batumis Universitetul dreondele acții sus trei Schweizer zerti naționalul mădrabas a fost tăgegmili rogor tâmbobin să cauți partomaj de bieni acția că da varcinat Mihail Saakashvili sitot chleser este dreondele acții sim tăvari sătgmili dar rogor tisini tâmbobin trei să celo de bieni aram xalo derti naționalul mădrabis sim xardam cerez xardam cerez aram de cola im mokala kesram listuzat nishnolovani aram Mihail Saakashvili aram mokalan tixeshi opoziția și tâmbobin რომ ეს ადგილი არის სიმბოლური, თარიღი სიმბოლურია, როგორც შენ უკვე აღნიშნეთ 18 წლის წინ სწორედ 6 მაისს იყო მთავარი ტალღა და სწორედ უნივერსიტეტის კიბეებზე, რასაც მოყვაო შემდეგ უკვე აჭარის რევოლუციის ცნობილი მოვლენები. როგორც ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, მიხეილ სააკაშვილი არის პრეზიდენტი, რომელმაც შექმნა საქართველოს სახელმწიფოებრიობა და დღეს უკვე ბიძინა ივანიშვილისა და უშუალოდ პუტინის დავალებით მას ციხეში კლავენ. ჩვენთან ერთად იმყოფებიან ერთიან ნაციონალურ მოძრაობის ლიდერები Levan Antadzestan, gada avala khlame shekitvit Levan. Tkventan rogorc ekimtan maqs pirval rikshi shekitva. Rogoria Mihail Saakashvilis jamrtelobis mdgomareoba amtsutshi da ramdenat mishnolovania dro. Rogorc itsit ombudsmenma shekna eksperta jgupi da me am adamianebs vitsnobda vendobi tavidan bolomde. Misi jamrtelobis mdgomareoba aris dges seriozulad cherqeuli da aris sipdil sitsotskhlis riskis kvesh. Gamomdinari akedan სწორედ ამიტომ ტარდება ეს აქცია და ამ აქციის მიზანი არის პირველ ყოვლისა ადამიანის საქართველოს მესამე პრეზიდენტის დღევანდელი დღეს 6 მაისი აჭარის გათავისუფლების დღეა და დღევანდელი დღის თავარი შემოქმედის ბათუმის აჭარის აღშენებელი ადამიანის სიცოცხლე დგას ასეთი რისკის ქვეშ. Რა თქმა უნდა, ვერც ერთი ჩვენგანი საკუთარ თავებს ვერ ვაპატიებთ პირველ რიგში, რომ ამ ადამიანს რამე დაემართოს, ღმერთად დაგვიფაროს, რომ გარდაცვალებით დამთავრდეს. ეს კატასტროფა იქნება არამარტო რიგითი ადამიანებისთვის, არამედ კატასტროფა იქნება ქვეყნისთვის, იმ ქვეყნისთვის, რომელმაც პირველი პრეზიდენტი გაწირა სასიკვდილო და ქართველის ხელიდან გარდაიცვალა. სვიად გამსახურდია. ამიტომ ჩვენი ვალია ყველასი, არა აქვს მნიშვნელობა პოლიტიკურ შეხედულებას. პირველი, გადავარჩინოთ ადამიანის სიცოცხლე და მეორე, გადავარჩინოთ საქართველო იმ სასტიკი ტკივილიდან, იმ უბედურებიდან, რაც შეიძლება მისი ჯანმრთელობის დაზიანებას მოყვეს. Madloba Levan Antadzes usmendit, asave chventan ertad aris Levan Gorgiladze, ertiani natsionaluri mozdraobis tsevri. Levan, ramdenad mnishnolovania dghevandeli dghe da ra aris am aktsiis mtavari satkmeli? Ხო, დღევანდელი დღე არის რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესი. Მე ერთი რამ ვიცი დანამდვილებით, რომ ეს ქვეყანა კიდევ ერთი პრეზიდენტის გარდაცვალება სიკვდილ სისტემის მიერ ვერ გადაიტანს.
ასე იყო ზვიად გამსახურდია შემთხვევაში. მე მაშინ დაბადებული არ ვიყავი და ჩემი მშობლების თაობა იდგა მაშინ ქუჩაში და დაბადებული არ ვიყავი და დღეს მეც ამ ტვირთს ვატარებ და წარმოიდგინეთ მეორე პრეზიდენტი უახლოესი 30 წლის განმავლობაში რომ მოგვიკლას სისტემამ. ამას უკვე ჩვენი შვილები კი არა შვილიშვილებიც ვეღარ ჩამოირეცხავენ. Ar ვიცი, არ აქვს მნიშვნელობა რომელი პარტიის ამურჩეველი ხარ, რომელ პარტიისკენ იხრება შენი სიმპათია. Დღეს სალომე ზურაბიშვილი არ არის ჩემ პრეზიდენტი, მაგრამ ჩემი ქვეყნის პრეზიდენტი ნამდვილად არის და ის რომ იყოს მიშა სააკაშვილის ადგილზე, მე ვერავინ ვერ გამასწრებ და ქუჩაში გამოსვლას და დღეს ვერ ვხედავ იმის არც რომ დღეს რომელიმე ჩვენთაგანი სახლში შევიდეს და თბილ ოთახში მოთავსდეს. Ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, უნდა გამოვიდეთ ქუჩაში, ავიმაღლოთ სისტემის წინააღმდეგ ხმა და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ პირველ რიგში ექს-პრეზიდენტის ჯანმრთელობა გადავარჩინოთ და ის გადაიყვანონ საზღვარგარეთ სპეციალიზირებულ კლინიკაში და შემდეგ ვიბრძოლოთ თავისუფალი სამართლიანი სასამართლოსთვის, რომ თუკი რაიმე კითხვის ნიშნები მართლა არსებობს, მის მიმართ აუცილებლად მოიხსნას. Მადლობა ლევან გორგილაძეს უსმენთ, როგორც მოისმინეთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერები მოუწოდებენ მოქალაქეებს მიუხედავად პარტიული კუთვნილებისა და პოლიტიკური შეხედულებისა მოვიდნენ დღეს ბათუმის უნივერსიტეტთან, თუ მათთვის მნიშვნელოვანია საქართველოს მესამე პრეზიდენტის სიცოცხლე. დღევანდელი აქციის მთავარი მოთხოვნა პირველ რიგში იქნება მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის გადარჩენა და საზღვარგარეთ შესაბამისი პროფილის კლინიკაში სამკურნალოდ გადაყვანა. Madloba, Tamar Tedieshvili saubrobda Batumidan pirdapir eterši.